გამოიტანე. ესა. შენა, ერთი გაზის მილი შეამოწმე, სუნს უშვებს ხოლმე. Ეს მომყავს, აქ უნდა ვიცხოვრო. მოკ. ხოლოსო პირო. ხო კაცის მაინც მოგერიდოს, ბიჭო. ვინ არის აქოს? ესა. ნაკლულ ბალანს გვიყენებ, არა? შენი ძირო მაგ ბალანებს გაზი აკლია. რასაც მაძლევენ ის მომაქვს. რუგი თან წადი და იმ ხალხს ღრენი წაუღეო რა, მოიტან. That's my problem. Who would the hit? Yahoo, baby, huh? Hey, you know, if you can. Shouldn't I remember much more bitches, ma? Oh, dear God!